დღეს დილის მონაცემებით დია 4152 იყო. საინფორმაციო კამპანიაზე, სანამ ვიდრე დაიწყება მოკლედ ეს მასობრივი ინდუსტრია და ასე შემდეგ, გვექნება ეს ხოლესტერინური ინდუსტრია. მანამდე დღეული ვაჩარებელი ყოველდღურად იზრდება და მივდივართ თუ ვერ გეტყვით რომ კი ბოლო ერთი კვირა, რაც პროგნოზირებად და მოსალოდნელი იყო ამ მასშტაბის შემსუბუქებების ფონზე, რაც განხორციელდა ქვეყანაში თებერვლის მეორე ნახევრიდან მარტში, ეს პროგნოზირებადი იყო, რომ გვექნებოდა დაუარესება გარკვეულად ეპიდ სიტუაციის. Და ბოლო ერთი კვირა ეს გამოჩნდა რამოდენიმე ინდიკატორით. ეს არის პირველ რიგში ახალი შემთხვევები 100,000 მოსახლეზე, ოდნავ მოიმატა. დადებითობის მაჩვენებელმა ოდნავ მოიმატა. განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გვაქვს ზრდა დადებითობის მაჩვენებლის და ასევე ერთს ასცილდა ეგრეთ წოდებული ერი, ანუ რეპროდუქციის ინდექსი. ამან ეს სამივე, მაგრამ საბედნიეროდ, რა თქმა უნდა თითოეული გარდაცვალება ტრაგედია, მაგრამ საბედნიეროდ არ გაგზორდია გარდაცვალების მაჩვენებელი ქვეყანაში. ამიტომ ეპიდ სიტუაცია მოკლედ რო გეტყვით, გაუარესების ტენდენცია აქვს განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, მაგრამ ეს არ არის ნახტომისებური, როგორც ჩვენ მქონდა ნახტომი მაგალითად სექტემბრიდან ოქტომბერში, როგორც მქონდა ოქტომბრიდან ნოემბერში, დიდი ნახტომები ქონდა. ეგეთი საბედნიეროდ ჯერჯერობით არ არის, მაგრამ დრამატულად არის დაცემული პირბადის ტარების მაჩვენებელი 43-ზე გითხარით და კიდე დღესაც ახალი პროგნოზირება გაკეთდა იხმესთან ერთად 43%-ზეა, რაც და 50%-ის ქვემოთ პანდემიის პერიოდში ითვლება ძალიან საგანგაშოდ, როცა ვარდება პირბადის ტარების მაჩვენებელი. ასევე შემცირებულია სერიოზულად მობილობა, 26%-ამდეა და ანუ გაზრდილია 26%-ამდე, რაც თქვათ ასევე, მაგრამ ნუ ეს გასაგებია, რომ შემსუბუქება მოხდა. ამიტომ ამ შემსუბუქების ფონზე გასამკაცრებელია პირბადის ტარების მაჩვენებელი, დისტანციის დაცვა, თავის და კატეგორიულად აკრძალვა დიდი შეკრებების და რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მეტი ინტენსიფიკაცია აცრების. აი ეს არის გზა, რომლითაც ჩვენ უნდა ვიაროთ წესს. როდესაც ამბობთ, რომ შეკრება, თუ დავწოთ თავიდან. როდესაც გვაქვს გადაადგილების შეზღუდვა და კომპონენტის საათი ძალში, საღამოს 6 საათიდან 9 საათამდე არის საზოგადოებრივ ტრანსპორტის საათებში, ტრანსპორტში, მარკეტებში არის ძალიან ბევრი ადამიანი ერთად. იგი არის პრაქტიკულად, ხოლმე თქო, რომ ეს თუ არის საათი. ზოგადად კომენდანტის საათი, ეს არ არის ქართული ველოსიპედის გამოგონება, ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ საშუალებად პანდემიების დროს შემზღუდველ ღონისძიებებში. რა თქმა უნდა, ყველასთან ერთად, დიახ, ყველასთან ერთად. ამიტომ კომენდანტის საათთან დაკავშირებით მესმის, რასაც მეკითხებით, ამიტომ მეტი ინფორმაციაა საჭირო, რომ ის ადამიანები, როცა ბევრნი არიან ავტობუსში ან მეტროში, რომ ეს ატარონ პირბადე, რაც შეიძლება მაქსიმალურად. კომენდანტის საათის შემსუბუქებაზე ჩვენ ვთქვით, რომ დაკვირვება მიმდინარეობს ეპიდ სიტუაციაზე. თუ მე რამოდენიმეჯერ გავიმეორე და კიდევ გავიმეორებ, თუ ჩვენ ამ ტიპის, ეხლა არ არის საგანგაშო, კი გაუარესდა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, მაგრამ საგანგაშო არ არის. და თუ ჩვენ ამ ტიპის ეპიდ სიტუაციით ვივლით მარტი, აპრილი, დარწმუნებული იყავით, რომ მაისში შევალთ ძალიან კარგი იმედით. და მარტის ბოლოს თუ აპრილის დასაწყისში იგივე კომენდანტის საათის გარკვეულ ცვლილებებზე შეიძლება იზრუნოს ქვეყანამ და განიხილოს. მაგრამ ამ ეტაპზე მთავარი მოწოდება მაინც არის იმ მთავარი რეკომენდაციების დაცვა, რასაც ვსაუბრობ. მიმდინარეობს კვლევა და მიმდინარეობს რამოდენიმე მეთოდოლოგიით. ამიტომ მე, რა თქმა უნდა, გარკვეული ინფორმაციები მაქვს,
მაგრამ დღეს ამას ვერ გავაშღერებ, იმიტომ რომ მინდა ესე იგი უნდა ვიყოთ ყველაფერში ძალიან დარწმუნებული. ერთი და იგივე ვთქვათ, ერთი და იგივე მონაცემზე ყველა მიმდინარეობს 3-4 მეთოდოლოგიით. Da, ასე მინდა გითხოთ, როდესაც პირველ ეტაპზე ეკონომიკა რომ გაიხსნა მოლებში, ასე რესტორნებში სახელმწიფო მაიღო ტესტირების ხარჯები. გაგრძელდა ეს კიდევ აპრილის განმავლობაში სახელმწიფო აფინანსებს მაისამდე ამ ეტაპზე ანუ გადავადდა და სახელმწიფო აფინანსებს მოლებში, მასშტაბებში, ყველგან სადაც მიმდინარეობდა ამ სწრაფი ანტიგენით ტესტირებას სახელმწიფო ანაზღაურებს. Ძალიან კარგი, და მაშინ სტატისტიკას ავცელებდით ხოლმე, აი მოლებში ასეთია დადებითობის მაჩვენებელი ფაქტი. დღეს ქვეყანაში ჩატარებულია. ქვეყანაში ჩატარებულია დღეს 25.678 ტესტი, რაც შეეხება მოლებში ჩვენ ამ დამატებით ჯგუფებში, ტაქსის მძღოლებში გვაქვს 0.4% დადებითობა, ბაზრობის მოვაჭრეებში 0.2, რელიგიის მსახურები 0.8, მოლები და სავაჭრო ცენტრები 0.2, სკოლის პედაგოგები, ბაღის პედაგოგები 0.2. ანუ ეს დიდი ინდიკატორი თქვა ძიგელი არ ყოფილა. ანუ იცავენ, შემიძლია თქვა, ეს კატეგორიები. ბატონო კომენდანტის მინიმუმური საათის გადაწევას არ მსახურებენ, კითხვა იგი პანდემიის. მარტო მოლებში როგორ იქნება გადაწყვეტილი? არა, ყველასთვის, ანუ არ გამოდის. კიდევ ერთხელ გეუბნებით. ნუ ეთამ არ გვინდა ჩვენ ისეთი ნოემბერი და დეკემბერი გავიარეთ, რომ მოჩქარეს, კარგი გამოთქმა გავ, არა, მოჩქარეს მოუგვიანდეს. ამიტომ ცოტა ღილად უნდა ვიყო. ანუ მათ შეუძლიათ ორი კვირის განმავლობაში შეიძლება დღეს არ მინდა და მინდა ვთქვათ ერთი კვირის შემდეგ გავიკეთო ვაქცინა და ორ კვირიანი ფანჯარა იქნება გახსნილი რომ ორი კვირის განმავლობაში ნებისმიერი დღე იმ კლინიკებში რომელიც ჩამოთვლილია ვებგვერდზე შეგიძლიათ ჩაეწერა. მაგრამ ადამიანი ძალიან დიდი ბოდიში რაღაცა მიიღებს 4000-ს ძიმე გართულება არ ყოფილა მსგავსი ამ ტრაგიკული შემთხვევის გარდა რომელიც ну კლინიკურად გავს, მაგრამ სანამ საბოლოო წერტილი არ დაესმება ექსპერტიზის მიერ, იყო ანაფილაქსია თუ სხვა ტიპის გართულება, ჯერ ვერ მიმსჯელებთ მაღაზე. მეორე შემთხვევა იქ კლინიკამ დაწერა ანაფილაქსიური შოკი, მაგრამ ну ის იყო ფიქრობ მწვავე ალერგიული რეაქცია და ამასაც იშგამის კომიტეტი განიხილავს, რამდენად შოკი იყო თუ არ იყო, ის კარგად გზანდება ის გალბატონი. ასევე როგორც ცოტა ასე ვთქვათ შედარებით ძიმე გართულება იშგამის კომიტეტში თუ არ ხდები 4 შემთხვევა, მაგრამ არა ანაფილაქსის სხვა შემოსული რომელიც ანუ მიდის უკვე საერთაშორისო ექვემდებარება საერთაშორისო შეთხობინებებს, ხოლო დანარჩენი ეგრეთ წოდებული მსუბუქი და ამას ხას უსვავ ხოლმე სუბუქი გართულებები ამ ორივე და კიდე მოდერნასაც და ყველა ვაქცინას რომელიც დღეს კოვიდის წინააღმდეგ გამოიყენება ახასიათებს და მათი რანჟირება არის 40-60%-ის ფარგლებში. ეს არის ტემპერატურა მომატება 38°C-მდე, შეიძლება იყოს იშვიათად 40°C-მდეც, ასევე სახსრების ტკივილი, კუნთების ტკივილი, ინექციის ადგილზე სიცითლე ანუ გიპერემია და ტკივილი 1-2 დღის განმავლობაში, საერთო სისუსტე, დაღლილობის შეგრძნება, ეს აღინიშნება 40-დან დაახლოებით 60% შემთხვევაში. იგივე ჩვენ ჩავა